ძალიან ძიმე დღეა ეს საქართველოს ისტორიაში. ამ დღეს დაეცა თბილისი და თბილისისთვის ბრძოლაში დაიღუპნენ ახალგაზრდა იუნკერები, რომლებიც ფაქტიურად ბოლო ხას ამაგრებდნენ ჩვენი ქვეყნის დასაცავად ტყისგან. მათი ღვაწლი ჩვენი ისტორიის წინაში არის უზარმაზარი. იმიტომ რომ სწორედ მათი დამსახურებაა, რომ დღეს ჩვენ გვაქვს დამოუკიდებელი სახელმწიფო, რომელიც არის სამართალ მემკვიდრე იმ სახელმწიფოსი, რომლის დასაცავათაც მათ გასწირეს საკუთარი სიცოცხლე და შესწირეს საკუთარი ძალიან ახალგაზრდა სიცოცხლე ჩვენი ქვეყნის თავისუფლებისთვის ბრძოლას. თავისუფლებისთვის ბრძოლა ჩვენს ქვეყანაში დღესაც გრძელდება და ჩვენ უნდა გვახსოვდეს, რომ ჩვენი ვალი არის მათ შორის აი ამ დაღუპული ახალგაზრდების ხსოვნის წინაშე, რომ დავიცვათ ის თავისუფლება, რომლის დაკარგვაც მაშინ 21 წელს ძალიან ძვირი დაუჭდა არაერთ თაობას ქართველების. ხევანდელი დღე არის განსაკუთრებული ჩვენი ერისათვის, რადგანაც ჩვენ ყოველთვის უნდა გვახსოვდეს, რომ 25 თებერვალს 1921 წელს საბჭოთა რუსეთმა ბრძოლების შემდეგ, რომელიც გამართა ჩვენმა გვარდიამ და თავდაცვის ძალებმა და აი იუნკერებმა, რომლებიც აი რომელთა მემორიალი არის აი აქ, რომლებიც აი ამ მიდამოებში ებრძოდნენ მტერს, მოახდინა საქართველოს ოკუპაცია და 70 წელი ჩვენი ქვეყანა იყო საბჭოეთის ოკუპაციის ქვეშ. მაგრამ ჩვენ უნდა გვახსოვდეს, რომ საქართველოს და ქართველებს არასდროს არ შეუწყვეტიათ ბრძოლა ჩვენი ქვეყნის თავისუფლებისათვის. ჩვენ უნდა გვახსოვდეს, რომ ჩვენ ვართ ისერი, რომელსაც აქვს 3000-სლოვანი ისტორია, დიდი ისტორია, დიადი ისტორია, ისტორია ბრძოლისა, ისტორია შემოქმედებისა, ისტორია ქართული სახელმწიფოს შენებისა და ჩვენ ვართ მემკვიდრეები იმ ადამიანებისა, ვინაც თავი დასდო ჩვენი სამშობლოს თავისუფლებისთვის. ჩვენ ვართ მემკვიდრეები ამ იუნკერებისა, რომლებმაც იცოდნენ, რომ ტერი ბევრად უფრო ძლიერი იყო, მაგრამ უკან არ დაუხევიათ და საქართველოს თავისუფლებისთვის თავი გაწირეს. ამიტომ ჩვენ ვალდებულები ვართ, როგორც მინიმუმ ყოველ წელს მოვიდეთ აქ და პატივი მივაგოთ მათი უკდავი სულების ხსოვნას და ვალდებულები ვართ მუდმივად ჩვენი შვილები გავზარდოთ ამ ადამიანების, ამ გმირების ხსოვნის მაგალიძე, ამ გმირების ცხოვრების მაგალიძე და ამ გმირების ბრძოლის მაგალიძე, იმისათვის რომ ყოველას კონდეს გაცნობიერებული, რომ ჩვენი სამშობლოს თავისუფლებისთვის, კეთილდღეობისთვის და ახლა უკვე დეოკუპაციისთვის ისევ იმ ტერიტორიისა, რომელიც კვლავ რუსეთს აქვს ოკუპირებული, თითოეულმა ჩვენთაგანმა ყველაფერი უნდა გავაკეთოთ, მათ შორის თუ საჭიროა სიცოცხლეც უნდა გავიღოთ და ეს უნდა იყოს თითოეული ჩვენთაგანის მიზანი და ამოცანა. დიდება გმირებს. თითქმის ერთ საუკუნე გავიდა იმ ტრაგიკული მოვლენებიდან და 100 წლის შემდეგაც ქვეყნის წინაშე დგას კვლავ ტერიტორიული მთლიანობის პრობლემა. ქვეყნის 20% ოკუპირებულია. მაგრამ მე დარწმუნებული ვარ და ეს დღე არც ისე შორს არის, რომ ბოროტება უცებად დამარცხდება და ჩვენი ქვეყანა კვლავ იქნება თავისუფალი და ერთიანი.